რუსთავის სპორტის სასახლე კი ფრენბურთში ევროპის ჩემპიონატის საკვალიფიკაციო ეტაპის მეორე ტურს მასპინძლობს. დღეს და ხვალ საქართველოს 18 წლამდელ გოგონათა ეროვნული ნაკრები გერმანიისა და საფრანგეთის ნაკრებს დაუპირისპირდება. მანამდე კი რუსთავის მერმა ფედერაციის წარმომადგენლებთან ერთად ქართულ და უცხოელ სპორტსმენებს სიმბოლური საჩუქრები გადასცა. მეორე წელია ფრენბურთს მასპინძლობ ჩვენი ქალაქი და ის პროექტები, რომელიც დაგეგმილი გვაქვს, კიდევ უფრო მეტ ახალ შესაძლებლობებს გააჩენს. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ახალგაზრდებისთვის, რომ მათ ჰქონდეთ დამატებითი мотиваცია, რაც შეიძლება მეტი ახალგაზრდა გვინდა, რომ სპორტის სხვადასხვა სახეობაში იყოს ჩართული და ის გეგმები, რაც გვაქვს მომავალში, დარწმუნებული ვარ, რომ ამ მიზნის მიღწევაში აუცილებლად დაგვეხმარება. აქ იმართება საერთაშორისო დონის ტურნირი, პირველი შემთხვევა არ არის და განგრძობითია. გარდა ამისა, ეს არის კიდევ ერთხელ იმის დასტური, რომ ჩვენი ცენტრალური ხელისუფლების კურსი, რაც დაკავშირებული არის, სწორედ ჯანსაღი ცხოვრების წესისა და სპორტის პოპულარიზაციასთან არის აბსოლუტურად სწორი. სპორტული გარემოა, ყველა მაყოფილია, როგორც მცხოველი კომისარები, ისე ადგილობრივი და საერთაშორისო მეგობრები. ყველას მოუწოდებთ, მოვიდნენ გულშემატკივრონ და ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი გულშემატკივრობა.